როგორც ძლიერი და მოაზროვნე ხალხი შემოგვიერთა, დიდი მადლობა. მივესალმები ელგუჯა მინაძის, ამ ცნობილი სპორტსმენის შემოერთება სალონიკიდან. ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ სალონიკში ჩადგეს დიდი შეხვედრა. ბატონ ელგუჯასთან ერთად ადრე ჩვენ ოცნებობდით, რომ ოლიმპოს თაზე იყო სურვილი, რომ გაგვიკეთებია ეს ყველაფერი. მას ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს ქალაქში. უნდა ეჭვარმოპარება, რომ ძალიან კარგი შეხვედრა შედგება, მით უფრო გამოცდილება გვაქვს და ძალიან ესეთი კარგი განხილვა იყო თავის დროზე. მერიის შენობაში შედგა ეს ავტორიტეტი, სწორედ მისი ავტორიტეტი იყო, რომ ეს ასეთ საშუალება მოგვეცა. დღეს ქალბატონ დარეჯან ღამბაშიძესთან მქონდა საუბარი ათენში, ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი გახლავთ და ძალიან ავტორიტეტული პიროვნება მისი და ბატონი ავთანდილ მიქაბერიძის და ჩვენი პოეტი ქალბატონის ერთობა იქ ძალიან კარგ შედეგს მოუწევს. ალბათ ნაირა დანელია შალამბერიძემ ფიქრობთ, რომ დავიწყოთ დღის ეს რიგით? დღეს უფრო საორგანიზაციო ხასიათის საუბარი გვექნება. მინდა გითხრათ, რომ კვირას ჩვენ მივემგზავრებით ერთი მანქანით, როგორი საშუალებაც გვაქვს, მივემგზავრებით დასავლეთისკენ. იქნება შეხვედრები ქუთაისში, შემდგომ ვიქნებით სამეგრელოში. ჩვენ ყველას მოგცემთ საშუალებას, რომ ნახოთ რა შექმნა და რა გააკეთა ქალბატონმა ციურიმ ზუგდიდში, სოფელ კულხიდაში, ანასტასიას მთარგმნელმა და პრაქტიკულად იმ გზით, რომ მიდის და აკეთებს ყველაფერი. იმას ერთ სოფლის მაგალითზე, როგორიც ესე იმ უნიკალურ წიგში ამოცემული. ჩვენ ძალიან კარგი შეხვედრები გვექნება ზუგდიდში. შესაძლებელია, რომ ეს გაგრძელდეს აჭარაში და ამ კვირა ორშაბათი, სამშაბათი ჩვენ გვექნება საშუალება, რომ იმერეთში, სამეგრელოსა და აჭარაში გარკვეული შეხვედრები ჩავატაროთ. ჩვენ ადრე ვთქვით და ტარიელ ხარხელაურთან შეხვედრამ ყველაფერი ეს დაადასტურა. ერთ მილიონიანი ესე იგი მიტინგი ვერ შეძლებს ისეთი გაშლილი ღია ადამიანური საუბრის და ისეთი ანალიზის გაკეთებას, როგორიც აი შედგა მაშინ ბატონ ტარიელ ხარხელაურთან მის ეზოგარემოში. ამიტომ ჩვენ აი ესე ინდივი არიან პიროვნებები, რომლებიც გამოხატავენ ათასობით და ათიათასობით ადამიანების განწყობას. აი ჩვენ ასეთ ადამიანებს შევხვდებით ახლა, როდესაც ვთქვათ საბერძნეთიდან დაბრუნდა ქალბატონი ჯულია ბობოხიძე, იტალიიდან დაბრუნებული, თანაც 1-2 წელი გერა, 20 წელზე მეტია რო იქ არის, 15-18 წელი იტალიაში იყო ქალბატონი ქეთევან ქებულაძე. აი როდესაც ამ ორ პიროვნებასთან გვექნება შეხვედრა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი გამოხატავენ ემიგრანტთა უმრავლესობის, აბსოლუტურ უმრავლესობის განწყობას. მით უფრო რომ ქალბატონი ჯულია დაჟინებით ითხოვს, რომ წაკითხული იქნას ის პეტიცია, გავაცნოთ თავიდანვე ის პეტიცია, რომელიც მას სურს, რომ წარადგინოს ფლორენციის ყველთა ქართულთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესის ფლორენციის სესიაზე. ეს შედგება ქუთაისში იქნება, კვირას ალბათ საათებს დავაზუსტებთ, ხოლმე გამოქვეყნდება ყველაფერი, სად რა შეხვედრა იქნება და რომელ საათზე.
ჩვენ ძალიან გვინდოდა ერთად გამორჩეულ ფილოსოფოსთან ბატონი ვახუშტი პერსონიასთან შეხვედრა ზუგდიდში ამ პიროვნებამ პროფესორმა დოქტორმა ეს ძალიან ესე განათლებულმა პიროვნებამ და როდესაც შეუძლებელი გახდა მისთვის ცხოვრება პრაქტიკულად ესე თბილისში წავიდა და მეურნეობას მიიღო ხელი ერთ-ერთმა საჭირო დღეს უნივერსიტეტებისათვის საჭირო ფილოსოფოსმა სოფელში ჩავიდა ფუტკარი მოაშენა და მეურნეობას ეწევა ჩვენ გვინდოდა რომ მისი ეზოდან მაგრამ ამას შემდგომში გავაკეთებთ ასევე საინტერესო შეხვედრებს ჩვენ გეგმავთ აჭარაში მოდით დაველოდოთ ხვალ ამაღამ რომ დამთავრდება ეს შეხვედრა და ხვალ კიდე დავაზუსტებთ ყველაფერ ამას მით უფრო რომ გაჭიანურდა მიზეზთა გამო სტამბიდან მასალების გამოტანა ჩვენი ნაბეჭდი მასალების გამოტანა ჩვენ კვირას ალბათ ფლორენციაში გავაგზავნით პირდაპირ თვითშინავით ესე იგი ქუთაისიდან მადლიერების ესე იგი მადლიერების ბარათებს ასევე ხვალზეგ გაგზავნა მოხდება იტალიის ქალაქებში მაგ საუბარია რომზე ბარზე ნუ ფლორენცია უკვე გითხარით ეს იქნება გაგზავნილი იქნება საბერძნეთის ქალაქებში ხელობაში მაქვს ათენი და სალონიკი და ჩვენ როდესაც აქედან გავემგზავრებით მანქანი ავტობუსით ალბათ თურქეთის ქალაქებში გზადაგზა დავტოვებთ ამას ყველაფერს ჩვენ მძიმე გზა ვირჩიეთ ახლა ძალიან ძნელია რომ 25 დღე იცხოვრო პრაქტიკულად ავტობუსში იარო მაგრამ არაფერი ჩვენ არავის არ უნდა მივეყიდოთ და არც არავის ხარზე არ უნდა ვიაროთ წამოვა ის ვისაც ექნება საშუალება რომ აი ეს მცირედი თანხა რომელიც ნუ ამ შემთხვევაში უნდა გადავიხადოთ თქვენ წარმოიდგინეთ რომ ქალბატონი დარეჯანი დღეს მეუბნებოდა დარეჯან ღამბაშიძე მეუბნებოდა იმიდან საბერძნეთიდან რომ ათენშიც კი მოიძებნა სასტუმრო სადაც 5-10 ევროთ იცხოვრებს ერთი ადამიანი ჩვენ ფუფუნებას არ ვეძებთ ჩვენ მივდივართ დიდი ქართული საქმის გასაკეთებლად და ვამბობთ პირდაპირ რომ ესე იგი თუ ვინმე შემოწირულობა უნდა გაუკეთოს ტელევიზიას გაუკეთოს იმას რომ ფილმი იყოს გადაღებული ამაზე დიდი რამ რა უნდა მოხდეს და ყველა უნდა იყოს დაინტერესებული ქვეყანაში ვინც დაურჩით და ქვეყნის გარეთ ვინც ვართ რომ იყოს ტელევიზია რომელიც გააერთიანებს ქვეყანას და იმუშავებს თელ მსოფლიოზე და ამავდროულს გადაღებული იქნას ფილმი ემიგრანტებზე. ამისთვის კი ბატონო, ვისაც როგორ შეუძლია მიეხმარონ, მაგრამ ჩემი მგზავრობისთვის, სხვისი მგზავრობისთვის ის რომ თქვა ჩვენ არა, ეგ გამორიცხულია. ჩვენ ამას არ დაუშვებთ, ჩვენ სხვას ვერ დავემსგავსებით. ეს არის სრულიად ახალი ტიპის მოძრაობა, შიშველი ხელებით, როდესაც ერთობა ხდება საქართველოსთვის და ჩვენ ამას დავადასტურებთ იმითაც, რომ წარმოედგინეთ 25 დღე მიუხედავად იმისა, რომ ყველა ასაკის წარმომადგენელი ვიქნებით ავტობუსში და ავტობუსიდან ყოველ დღე იქნება, როგორც იტყვიან, თითოეულ ჩვენთაგან წაიყვანს გადაცემას თითო დღის განმავლობაში, ყოველ დღე ახალ-ახალი წაიყვანს გადაცემას იქნება აი ამ შეხვედრების დღიურები და დაინახავთ ადამიანებს, ვინ როგორ შეძლებს ამას, ანუ ჩვენ ძალიან შემოქმედებითი ის გვაქვს როგორც იტყვიან, შემოქმედებითად უდგებით თავისთავად მთელ ამ ფაქტს და მთელ ამ პროცესს. ვისაც სურვილი აქვს რომ მიიღოს მონაწილეობა, მივესალმებით ჩვენ ამაში. მე გაუცემული დავჭირო რომ როცა ვნახე ფლორენციაში რომ წახვიდე მარტო აი თბილისიდან ქუთაისიდან მარტო იქ რომ ჩაგიყვანონ 600 ევრო ღირს. ესა ჩვენ აბსოლუტურად ჩვენ ვადასტურებთ იმას რომ ეს არის ყველაფერი გადაჭარბებული ხალხის გაფცქვნა და ამ სიტყვის პირდაპირ ლიტერატურული სიტყვა გამოიყენა და სხვა რაფერი ნუ აი ეს ის აი როდესაც არ როდესაც ყველაფერი კონტროლის გარეშეა ამ ადამიანებს აი ესე ექცევიან ჩვენ რეალურად აი მთელი მოგზაურობა 25 დღის განმავლობაში ანუ ჩასვლა ფლორენციაში ღირს 600 ევრო მაშინ როდესაც მთელი 25 დღის მოგზაურობა რომი აქედან ვთქვათ სტამბულამდე სტამბულიდან ბულგარეთის ავსტრიის სლოვენიის გავლით იტალიაში ჩასვლა იტალიაში ერთი კვირა ყოფნა იმავე ავტობუსით, არაფერს ჩვენ ტრანსპორტში სხვაფულს არ ვხარჯავთ. აბსოლუტურად არაფერში ტრანსპორტის თანხა მთელი 25 დღის განმავლობაში ჯდება სწორედ 500 ევროს ფარგლებში. სასტუმრო იქნება ძალიან იაფი, ვისაც ურს რომ აი ამ უნიკალურ ისტორიულ მოგზაურობაში მიიღოს მონაწილეობა და არ ეშინია ამ სიზნელეების, ჩვენ
am zădvart xvalis, cuira se șechvedra, ședgeba, am săcmis organizatorii Arian Calbatoni, Julia da Calbatoni, Ketevani, xvela detalibze, ik davila paraket, ik da concreteba, matupro metiția n-am putut, dava concreteb, tamas xvela persa, o sahleobas mi-a dat odept informațias, xvela sunda kunde sa șolibaru, mi-a dat sunda celeba, geretia sunda igos, ghia șechvedra, trebuie să mire ca unde am beune budenu, romeli glad sa ajut cu atisati, zime partii, sarma sahleba, xvela sarma dgrili modis, ra problema, Rajos partiul nu va bate nimic. Am crezut că nu am băut rău. Partiul își asumă unde dai în scris. Am partiul să întoarcă pe tabu pe lista cătuielor unde gai ertiandes. Rugurșeile bate rău. Partii evzede politicos evzede amaze vila paragot. Crezut că nu arim zimim tu cumare băși. Da să ceruva mici gai ertiane bă. Cioan gwekne bă. Eșe cu drebi am să amintesc gândul băși. Mi dar să mune bolii varom. Cioan să zaru băs dalot sau să cătuielos catolicos patriarhi da eclesia cioani. Mi dar să mune bolii varim așa rău. Zalian să interesu eșe cu drebi. Moiți coba cu elgan, dar tu când ți-ar mai dăgine tro, practicul dat, o zda hutit gris, eptit vis gandluba și imog zauro, condes sașoaleban, nu alba tavisi, cu ebit, sastumbro, cu la peri, nu e salva țadrat, șvida se rvasi euros parglep și dagideba, dar e si kneva atlați unicaluri imog zauro. Imog zauro bis pilmi, țalke ikneba gada rebuli, țalke ikneba gada rebuli, emigrante vze pilmi, țalke ikneba, hvela, rimași, kalakși, rumeni, ceatar deba, sesia გადაღებული და ყოველდღიურად გამოგზავნილი რომელი ტელევიზიაც გამოაქვეყნებს მაგრამ ტელევიზია ქართულ ტელევიზიამ ქართული TV უკვე გადაწყვიტა რომ ამასალა წამოვა გადაცემული იქნება მე მიხარია რომ ასეთი განწყობა და ტელევიზიაში მე მიხარია რომ ასეთივე განწყობა არის ემიგრანტებში ქვეყანაში ძალიან ბევრში რომ მივეხმაროთ და იყოს ერთი ტელევიზია სადაც ესე იგი რეკლამაც კი ქართული პროდუქციის უფასოდ იქნება სადაც practicul a tuns arabi s-ar gada a trebui nebunda, cu ala se gneba sa șoleba, cu ala politicul i-a șehedul lebis, cu ala sa eclesiu mi-ar tu lebis, ma grame si gneba mai jos, cartul i televizie, ratom, ezleva mașin sa șoleba cu ala, cu ala guax, David a mașin eblis, ma galiti, romelis cu ala eclesia și, dar cu ala gan ședio de, ma gram, man real urat, cu ala zemetat gazliere, martmadi de bluba, cu ala zemetat, sorry, da am eclesia asta, mecnireba, Ola perigaha da, როგორც იტყვიან რელიგიური და რელიგია გამეცნიერულა, აი ესე რომ ამის საშუალება არ არსებობს, იმიტომ რომ თვით რელიგია, მართლმადიდებლობა ძალიან ისეთი რელიგია, რომელიც ადამიანზეა და ადამიანისთვისაა, რომელიც ადამიანისა და სამყაროს ურთიერთობას არეგულირებს, რომელიც სიყვარულზეა აგებული და ამიტომ ეს პრობლემა ჩვენ არ გვაქვს. Aia mi-a gatvalesinevit, aia mi-a esorit, esic neba, ragaț, unicalul, aia mi-a udidesic, m-a gufile bagamut, cu ce înțalke, cu ecneba, albat, am asa obardat, cu enda aina, halt, rugurii organizatorii, bei arienda, rugurii halhiu, caus, cu ena, aia mi-aș istoria și darceva, am darbazevși, kada gebulies, unicalul, video, romelis televizii, cau, mere gamuicema, patara, klimatrum, olas condes, nu e la filmi, Radhma unde saat na hevria nikneva rogur zejisori gadats mes kliani magram qrela sadatski shedgeba shekhvedra qrela kalakse ikneba tsalke gadatsema romelits ai shemdgom ai kinzeba ertat da sashvaleba ikneba rom sheidzinon soret es filmi romelishets qelas ekneba sashvaleba rom tavis tavi dainakhos vins chatvis saqirot ro ragats tkvas qela sami sashvaleba miecema anu chven vknit zalyan did istorias da chven zalyan did imedian shekhvedras da mivdivart imediani programit. Dacă mă stiere bat Academia și Vitravi, se ghe, pasa o oberiți, am unicaluri pe burtelis, asiți le stau să admi mizrului să ramoiho. Mă la perișeit s-o la Kiranaș, mă stiere bat Academia și Dardeba, pasa o oberiți, asiți le stau să iubile. Radhma unde am și cu diara periarari, mă gram, radom, telesport sa sahle iararis, da, Dinamo stadion ziarvar, ce grebili, da, am unicaluri pe burtelis, omelmați imperiocitski, Soplius Achvena, cartuli perburti, cartuli perburti simagles, ideea de rom cartuli perburtis, pesvi, erti didi pesvia, pasa hohoberidze, rogur, arunda șendgariko, didi șehvedra, am imaze magram, nu, ara ușa vsehla, tocomare o basia, nelnela, e șeitsuleba, meciu, arubare, bă, da, helșim konda, sore, da, e programa, romelic albat, ძალიან ღირსეულ ადამიანებს გადაეცემა ამ დღეებში თქვენ ამას ნახავთ ერთ-ერთი პირველი ტარიელ ხარხელაური თვითონაა ტარიელ ხარხელაური ერთ-ერთი მომწვევი და ხელს აწერს აქ მე მინდა რომ ესეთი ადამიანები აწერენ ხელს ანუ მოწვევას ყველა იმის ეს მარტო ნებისმიერი პიროვნებისათვის ისტორია იქნება რომ ისეთმა ხალხმა მოგიწვია და ამ შეფასებებით ამ ყოველთა ქართველთა
საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესზე, რომელთა სახელებიც ჩვენი ქვეყნისთვის დღეს რაღაც განსაკუთრებულია და ეს სხვა მასშტაბში მოაზრული ადამიანები არიან. Ну и ამიტომ ძალიან სასიამოვნოა, რომ ყველა ვინც კი დაათვალიერა ეს მოწვევის ბარათი და რამდენიმე აკადემიკოსმა მეცნიერმა რომელმაც დღეს ეს ნახა, ყველანი ამბობდნენ იმას, რომ წარმოუდგენელია, რომ თუ ამას თქვა, აი ვაკეთებთ აი ასე, რომ ყოველგვარი ხმაურის გარეშე არც ერთი ტელევიზია ამას არ გადაცემს, ხელისუფლებაში დევს ისე პრემიერ-მინისტრთან წერილი სამი თვის წინ გაგზავნილი, რომ ნუ გავაკეთოთ ეს, ჩვენ ისიც დავწეროთ, რომ თუ თქვენ ამაში არ ჩაერთვებით, ჩვენ მაინც გავაკეთებთ ამას და ეს არ იქნება ვინმეს დანწყვა, ეს არ იქნება ვინმეს კრიტიკა, ეს იქნება მომავლის საქართველოზე საუბარი. მომავლის საქართველოზე საუბარი არ შეიძლება იყოს გინება და ლანძღვა, აგრესია. მომავლის საქართველოზე საუბარი არის სწორედ ერთობაში, ხალხის, ეკლესიისა და ხელისუფლების თანამშრომლობაში. ეს უნიკალური სიყვარულზე დაფუძნებული იქნება. თუ ამ შეხვედრას და შეძლებს იმ დროს იყოს და ჩვენ გვექნება საშუალება, რომ ვაჩვენოთ აი ეს ქალაქი, რომელიც ქართველ კაცს ეკუთვნის, მსოფლიოში ერთადერთი ქალაქი აჭარკენტი, რომელიც ააშენა ქართველმა კაცმა, რომელიც თურქეთში ცხოვრობს, ერთ-ერთი მდიდარი კაცია და ჩვენ სწორედ მისამი პატივისემის ნიშნად ჩავატარებთ იქ, გვექნება ერთი კონგრესი, ერთ სესია, მთლობაში მაქვს, თუ ის იქნება იმ პერიოდში ჯერ არ გვაქვს თქვა, ჩვენ წერილს ვამზადებთ, გაუგზავნოთ მას, ეს წერილიც გამოქვეყნდება, რასაც გვიწერთ და შესაბამისად იქნება ამავე დროს, ну, თქვათ, რეაქცია როგორც მოყვება მასთან მისგან, იქ ძალიან ძლიერი შემადგენლობა საერთოდ სტამბულში, სტამბულთან სტამბულის გაგრძელება აჭარკენტი ქალაქი და აი ძალიან დიდი იმედს ნახავს ყველა, ვინც იქნება მონაწილე ამ პროცესის და ვინც ტელევიზიით ნახავს, რომ აი როგორი რა შეძლო ქართველმა კაცმა, თურქეთში ჩასულმა ქართველმა კაცმა შეძლო, ну, რა თქმა უნდა, ის დიდი ხანია იქ არის, ისთვის, რომ ის არის ქართველი თურქი და ისიც ქართული პატივისცემს ფესვებს აჭარასთან იმერეთთანაც დაკავშირებულია და მე ეჭვარ მეპარება იმაში, რომ ეს მართლაც იმედიანი და კარგი შეხვედრა იქნება. ჩვენ ძლიერი ადამიანები ვყავს როგორც ქვეყანაში, ასე ქვეყნის გარეთ და ამ ხალხის ერთობას შეუძლია სასწაულის მოხდენა. ჩვენ სწორედ ამისთვის მივდივართ. ესეც რომ საუბრობ ხშირად, მაგრამ ხაზი მინდა გაუსვა, ესე იგი ეს სურათი ეკუთვნის თეკლა მელაძეს, დღეს სოლო თეკლასთან დაკავშირებული არის დღევანდელი დღე, სახელდება მისი და ესე იგი ეს არის ვენეციის ბიენალეს მსოფლიოში ყველაზე დიდ მოვლენად იქნება, ითვლება ესე იგი მხატვრობის ხაზით, ამ ბიენალეს ყველაზე ახალგაზრდა მონაწილეა. აი ესეა საქართველოს წარმოდგენილი, გამოფილი, დანაწევრებული და ესე როგორც თუ ხედავთ სურათზე, აი კაკლები ცალცალკე ასე ვარ დაქსაქსული. ეს უნდა შეიკრიბოს. გათეთოკაცებული სიკეთის შეკვრა, ეს არის დღეს დიდი ქართული მოვლენა. დღეს საქართველოში ბოროტებაა შეკრული და სიკეთე გათეთოკაცებულია. დღეს ქვეყანას ჭირდება პროცესი, რომელიც გათეთოკაცებულ სიკეთეს შეკრავს ბოროტების სიყვარულით დასამარცხებლად. ბოროტება კი ერთმოშტადაა შეკრული. ჩვენ ყველა საკუთარ თავში უნდა ვიფიქროთ ამაზე. საკუთარ თავში უნდა სიძულვილი, სხვისი ლანძღვა, სხვისი გინება უნდა ამოვშანთოთ და უნდა საკუთარ თავზე გავიმარჯვოთ. ეს კი ამას ვამბობთ, მაგრამ პოლიტიკოსებში ეს სულიად საპირისპიროა. რასაც პოლიტიკოსები დღეს და მეცნიერთა კონგრესში სერიოზულად ფიქრობთ იმაზე, რომ ვინც ამ ენით ლაპარაკობს, საერთოდ კანონით შეიძლება მიღებული იქნას ქვეყანაში, რომ რა ენითაც დღეს ზოგიერთი პოლიტიკოსი ლაპარაკობს, როგორ შეიძლება, რომ ამ ადამიანებს არჩევნებში მონაწილეობის უფლებაც არ უნდა ჰქონდეს, ესე იგი ლანძღვით, გინებით, იმის რასაც ქართული ფესვის წამბილწავია, როგორ შეიძლება ქართულ ფესვ ადამიანი წამბილწავს, ის პარლამენტში რომ ივარ, ამას გააკეთებს. ამიტომ აქვს სათაური დღეს ამ იმას, რომ მოვიდნენ პარტიებში, მოვიდნენ პოლიტიკაში და რაღაცა წარმოუდგენიათ, თავისი თავი წარმოუდგენიათ. ისეთ ადამიანებს დაემართა ეს რაღაც აუარდა თავში, მე გაუცებული ვარ. საათი ყოველში გვიგია მათხოვით. მე გაუცებული ვარ ისეთ ადამიანებს. არა, მე მაშინის დიდი საათი დამედები რომ შევხედე უბრალოდ. აი ისეთ ადამიანებს დაემართათ, მე გაუცებული ვარ. აი მართალი გითხრათ, აი ეგერ მაქვს იმაზე, მე არც მინდა სახელი და რამე, მაგრამ უერთდებიო, ესე გერმა პიროვნებამ დაწერო, რომ დღეიდან საზოგადოებრივი მოძრაობა ხალხის ძალის სრულუფლებიანი წევრი ვარ და
varuda meritkuis nakhdvatses am gundmishi qopna chemtvis printsipuli davaleba davaleba romsats kartveli khalki mazlebs nu sheidzleba runo adamian saertot am am pirunebis mimar pativisemit viqavi magram gaotsebuli var aimarteba am khos egi turme kartveli khalkis davaleba qopila rom romelime pirunoba mevikinebi tu sva romelime partiashi sheidis nu ai ai segi ყველა ფერს აქვს საზღვარი, უსაზღვროებასაც აქვს საზღვარი. Მაგრამ აი იმას, რასაც ქვია, რომ აი პოლიტიკოსებმა რაღაც ისეთი გაფრენილი რამეები თქვან და ისეთ წარმოიდგინონ თავისთავად, რომ მთელი სამყარო მათზე ტრიალებს, ეს გაუგებრობაა სრული. Ისაც ნაცმოძრაობაში ხდება, ისაც ოცნებაში ხდება, ისაც იმოთხეულს წარმოუდგენია რომ ისინი, ისაცაც ბატონი ბიძინა ფიქრობს, რომ ასე ათამაშებს ხალხს. Არა, ნუ ეს არ ვარდა ეს. Vinț vin vițați vin mi atamașeps tavistăva darți is vinți tamașeps is vorbea da vinți atamașeps arți is ar vorbea ceun arabiți ar unda webzulut magram qvelam tavisi adgili unda dainakhus dges realurat vimeoreb ro monuri psihologia me nakhe am dgheebshits ki dges et chekhedraze viqavi da garbodnen surati gadaegot me kargat versvitsani ro nakhe am chekhedraze ushishrebis ministri da esegi ripshi dadne ro ushishrebis ministris გვერდით სურათი გადაიღოთ ხალხო, ნუ არ ვიცი და ქება დიდება, გარეთ გამოვლენ მერე და ლაპარაკობენ უკანასკნელი სიტყვებით. Ეს არის, აი იმდენად ეს მინისტრები არაფუჭებენ საქმეს და იმდენად ეს ხალხი არაფუჭებს საქმეს, ალბათ თვითონაც ფიქრობენ იმას, რომ ამ ხალხს სხვანაირად არ უნდა ეუფროსო. Როგორც აკეთებენ, ისე უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ესე იგი როცა მათთან არიან, სუფრასთან თუ სუფრის გარეთ, აქებენ და ადიდებენ თუ მათ გარემოში არიან. Მათ გარემო და როგორც კავლიან, გავლენ კი ილანძღებიან და იგინებიან. ეს ისეთი კატასტროფული მოვლენა ჩასახლდა ქართულ კაცში და კიდევ კარგი რომ არ ასე მინდა ვიფიქრო რომ არა ყველაში ეს გასაგებია, მაგრამ არც ისე ძალიან ბევრში, მაგრამ თუ ეს ძალიან ბევრშია ასე ჩასახლებული და ჩვენ იმისი თუ პირდაპირ გამოხატვა არ შეგვიძლია შენ დამოკიდებულების და არც არის აუცილებელი. ის მაინც იმაში მაინც უნდა შეიკავო თავი, რომ არაქო და არადიდო ის პიროვნება, რომელსაც როცა ზურგში აქცე უკვე მერე ილანძღები და რომელი უფრო ცუდია ის, ვისაც ლანძღავ თუ ვინც ასე ლაპარაკობს, მის გარემოში აქებს, მის გარემოს გარეთ ლანძღავს. Amit gaivsod eseni vimeore ai ziritatshi modian ai rogori imidan icit ro ai upro asaktan arian dakavshirebuli da amovidros arukhariat rom vtkvat tundats misi taobis arumadgneli vinme tsavides cin asik khels upro shegishlian vidre mogikhmarebian me guli mtsqdeba rom zhivli shartavas gverdit rogori adamiani qopila zogierti ეს ისე ჩემთვის ფიქრობდი დღეს და ამას შემთხვევით არ ვამბობ იმიტომ რომ მე მეგონა რომ სხვა სულისკვეთება იყო, სხვა განწყობა იყო, სხვა ქართული ცნობიერება იყო, თამაში არ იყო, იყო ჩვენ სათავეში იყო კაცი რომელიც იყო თავდაუზოგავი, უწესიერესი, უპრინციპულესი, მაგრამ სიკეთით სავსე იყო და მან ღალატი არ იცოდა და მან გაწირვა არ იცოდა ადამიანის. Მეტი გაწირვა რა უნდა იყოს, მასთან ხარ და აქებ, გამოდიხარ იქიდან და ლანძღავ. ეს საკუთარ თავი ხო გაქვს გაწირული, იმასაც ხო წირავ, ვისაც ხან აქებ და ხან ლანძღავ და საქართველო ხო გაწირი ამით ყველაფრით. აი ბევრი რამ არის იცით, რომ აი ამ ქვეყანაში შესაძლებელი ან ტელევიზიებმა და ამ ლანძღვა გინებამ, როგორც იყვნენ უკიდებანო ლანძღვა გინებამ, რაღაც სასწაული გარემო ჩამოაყალიბა ქვეყანაში, უკვე დაირღვა ადამიანის წონასწორობა დაირღვა. Da, ბეჭი აღარ აქვს უკვე ადამიანს. Როცა ბეჭი აღარ აქვს, შენ ქვეყანას როგორ შეუდგა მას? Არა და ქვეყანას ჭირდება თითოეული ჩვენთაგანის ბეჭი. Მაგრამ ის ბეჭი როგორ შეიძლება იყოს მოთამაშე? Როგორ შეიძლება იყოს ის, ვთქვათ, ესე იგი ძალის გარეშე როგორ შეიძლება იყოს, ზნეობის და კულტურის გარეშე როგორ იყოს? გუშინ წინ არიან ხარხელაურმა გვითხრა, არა მარტო გონებაო, გულიო, გულიო, გულიო განსაცმენდელიაო. Da, როგორც კარგად მოიყვანა მე ძალიან ბევრმა, მე თვითონ ორჯერ მოვისმინე ის გამოსვლა და ვისურვებდი რომ ტელევიზიას ცალკე გამოეტანა მისი გამოსვლა და ან თუნდაც პატარ-პატარა ისინი ნახეთ რა თქვა რუსთაველის პროსპექტთან დაკავშირებით და იმ მიტინგებზე, ნახეთ რა თქვა რომ პოლიტიკოსები ამ ქვეყანას ვერ შეცვლიანო, ესე იგი როგორი კულტურულად და კარგად ჩამოაყალიბა ეს სათქმელი. Რატომ? Იმიტომ რომ ტარიელ ხარხელაური არის ბუნებრივი კაცი.
ბუნებაშია და ბუნებრივი კაცია. ბუნების კანონებით ვინ ცხოვრობს, ის ძლიერია. Და როდესაც მცილდები ბუნების კანონებს და ვიღაცა მართავს, უკვე სათამაშო ხდები, კუკლა ხარ და ეს უკვე წარმოუდგენელია. Ნუ რეალურად, აი ჩვენი ამოცანა რა არის დღეს? Არ ვებრძოლოთ იმას, ვინც ასე თამაშობს, მაგრამ კონდეს გამოკვეთილად პირველ ეტაპზე ის რომ მოხდეს იმ ადამიანების შეკრება, ვისაც შეუძლია, რომ ესე იგი სიყვარულით შეკრას ქვეყანა, არა სიძულვილით, ვინც გაიმარჯვა სიძულვილზე, ვინც მოერია საკუთარ თავს, ვინც გაიმარჯვა საკუთარ თავზე და ვისაც მიაჩნია, რომ დღეს მოაზროვნე და საკუთარ თავზე გამარჯვებული ადამიანების ერთობაა საჭირო, რომ საქართველომ დიდი ნახტომი გააკეთოს იმ ამ ქვეყანაში სხვა გამოსავალი არ არის. ჩვენ სწორედ აი ეს არის, აი ეს იქნება ეს განწყობა, რომლითაც ამ 25 დღის განმავლობაში ამ 55 კაციანი ავტობუსი თუ ორი იქნება, ერთი იქნებით, ნუ ესე იგი რაც მეტი მით უკეთესი, მაგრამ ვისაც ექნება საშუალება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ამ 3 დღის განმავლობაში ყველაფერ ამაზე კიდე უფრო დაკონკრეტებულად და ალბათ 4 შაბათს, როდესაც შედგება მეცნიერთა კონგრესის ტრადიციული შეხვედრა, იმას გეგმავთ ცოტა სხვა ადგილზე და როდესაც გვექნება უკვე ჩვენ სულ სურათ წარმოადგენ. თუმცა დღეს ვიცით ჩვენ, რომ 6-ში ვართ, ესე იგი 6 ნოემბერს ვართ ფლორენციაში, გასვლა იქნება აქედან 2-ში ან 3-ში დილით, 6-ში ვართ ფლორენციაში, ფლორენციიდან 10-ში ვიქნებით, 9-ში ვიქნებით, ესე იგი ეს ამ დღიდან ესე იგი შემდგომ 9-ში ვიქნებით რომში, 11-ში ვიქნებით ბარში, 12-ში ჩავდივართ ათენში, 13-ში არის ათენის სესია, 14-ში ვიქნებით ბატონ ავთანდილ მიქაბერიძე, ძალიან საინტერესო პროგრამა აქვს და ვიქნებით 14-ში ამ პროგრამით. მერე გვინდა რომ 15-16-ში ვიყო სალონიკში ორი პროგრამით, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ იქ საინტერესო შეხვედრების ორგანიზება გახდება შესაძლებელი. იმის შემდგომ ხდება გადასვლა თურქეთში. ჩვენ შესაძლებელია რომ თურქეთში ერთი დიდი შეხვედრა იყოს და მერე კიდე სხვა იმაზე ვიფიქროთ, მერე ან ყველა ქალაქში არ არის აუცილებელი რომ რაღაც დარბაზები და ისინი ახლა გარკვეულ სახსრებთანაა დაკავშირებული, ჩვენ ეს არ გვაქვს, მით უფრო რომ ძალიან ბევრი რამ გჭირდება რომ დავსტამბოთ, გამოვიტანოთ, ახლა მაგალითად რატო ვერ გამოვიტანოთ ეს ისინი რომ დავბეჭდეთ ერთად საქართველოსთვის, ესეც ეხება ამაზე ჩვენ არავის არაფერს არ მეხვეწებით, ვისაც საშუალება აქვს მივეხმაროთ ერთმანეთს. ეს არ არის ჩემი საქმის კეთება, ეს არის ქართული საქმის კეთება და ქართული საქმის კეთებას ჩვენ ყველანი ერთად ჭირდებით. ეს მე ოდნავ არ მაქვს ამაზე სხვა აზრი და ამაში არ უნდა არც მხაზგასმა მოგვერიდოს და არც თქმა იმისა რომ ეს თუ არ გავაკეთეთ, თუ გამოფენა არ მოამზადეთ, გამოფენა მხატვრების გამოფენა გვექნება მომდენო პირას ჩვენ შეხვედრა მხატვართა კავშირში, გვექნება მწერალთა კავშირში, გვექნება სხვა კავშირებში, გვექნება ესე იგი სასულიერო სემინარიაში და აკადემიაში შეხვედრა, გვექნება ძალიან საინტერესო პიროვნებებთან შეხვედრა, ცნობილ მოღვაწეებთან. ჩვენ მოსაზრებებს ვეტყვით ისინი, რაღაც მიმართვების გაკეთება, ჩვენ გვინდა რომ ძალიან ბევრი წიგნი წავიღოთ ბოლო პერიოდში გამოცემული, წავიდეთ რაღაც ხელოვნების გარკვეული ნიმუშები ჩვენგან, წავიღოთ ისეთი რამ, რომელიც იმ ხალხში თქვა ზოგს დავარიგებ, ზოგს თვითონ შეიძენენ იქეთ. ეს უნდა იყოს ადამიანური შეხვედრები და მე დარწმუნებული ვარ რომ ამ 25 დღის განმავლობაში რა თქმა უნდა ძიმე იქნება, ძნელი იქნება, ამაში ოდნავ არ ვარ ეჭვი არ მეპარება რომ ძნელია 25 დღე ავტობუსით იმოგზაურო. ეხლა ყველა ძალიან კარგად ვიცი რომ თვითშვნავით დაღლაცდა ეს მოგზაურობაც, კომფორტული მოგზაურობაც კი 25 დღე დაღლის, მაგრამ ჩვენ მივდივართ დიდი საქმის გასაკეთებლად, კეთილი საქმის გასაკეთებლად. მე დარწმუნებული ვარ რომ ყველა ხელს შეუწყობს ამას, გაზეთსაც გამოცემთ, გამოფენებსაც წავიღებთ, საინტერესო რამეებს წავიღებთ აქედან, წავიღებთ იმ გამოფენას, რომ იმუნური სისტემის გაძლიერებაზე წავიღებთ ძალიან ბევრ რამეს, რომელიც სხვა ქვეყნისთვის სასარგებლო იქნება და კარგი, ისაც ბატონ გიანა დარიეშვილთან არის, ისაც დაკავშირებულია ბატონ რამაზ გახოკიძესთან, ის გამოცდილებები, რომელიც დაგროვდა ჩვენთან და არის, ისაც
Atunci amiran apcea urma, șezluda, ravici, rogur githrat, salian bevri, sa interesul amari, romul sa, cirdeba, garet, gata, nu, mi-te romas, garet, meti patroni gamu ucteba, da, mi-te romas, sahatulusi, adamian, rvațli sin, antonatura, aravit, araperia raus, hairidan, antonatura, da, ambub simasu, mumuvali, amisia. Dacă la parag imaze chiară, nu viața și el bat cu asuese în șerechile biarian. Șerechile mă dau, se dau mie în șețuale, scărână, magram, se ghi, vreau, nu da interese bulicu, mai în suin mes arag mucită. Ruin mes et cu arhi, mei ministri, vor energetic, este modul vor arăti. Mačo ne trebuie, rogur, irep, hairidan, electroenergie. Adamian, Maxwell este în teorie, ca navita arag, da, Maxwell, almucita, sa catulă și coila zidit de amțuli. Atunci amiran apsiauris, Sahit, ჩვენ soret, ai am carpeuli, mosazrebe bit, poziție bit, mi-i divart, romlita, suneva ciunot, elaperii, sați, cartutana, dacă au și rebuli, Robert Schorovs, Rustavilis, Tigneze Gazdili, Tauba, Robert Armogit Genie, ჩვენ Pernis, Momovalida, Zalian Cargies, Italia și Titcus Daim, Hoitmanet, Italia și Mitupro. Florenția și Heleunebastan, cultura standard, au dit Hatrobastan, da, dit Heleunebastan, da, ca și Republica Lachia, da, s-a atut Italia, mă greu. Florenția, da, s-a putrebit, țalean, s-a interesuar, soret Armucida, soret Amkveganeși, Gaimardjus, soret Schwazalebma, vidretres, Europa și Rishid, Europa, Ukrainem și Arian, tradițiul poziției, viscone, țalebma, Gaimardjus, suliat Schwa, a găcind a șansei rom Italiam și elevam teli Europa șențualos. I se tigan scoba ce am ocolibdes. Ez vot ki hutit hui amaz davan ahim. Zalian gargerum, čvens kartfelib și amocnen. Italia și pirmune bebir, on lepsat drevandel premier ministran, ik sva ministran, karpa ulic, au și rebi acte, mi e ciu arom pare bine, čven armii visrapit, hem zvana leptan da vin meptan șefedrebi condes, e gara, rimova, am izdror, odesat, მეცნიერთა პროგრამებით მოსული ხელისუფლებები მოვლენდა ისინი ჩაი ასე არ ჩაიკეტებიან მათეკნებად სხვა მასშტაბი სხვა როგორც იტყვიან განზომილება და სხვა განზომილება ნიშნავს იმას რომ ყველასთან ვილაპარაკოთ ვითანამშრომლოთ სხვა გამოსავალი არ აქვს საქართველოს აი ესეთი სერიოზული იქნება ეს ყველაფერი რაც დაკავშირებულია მე ეს ცოტა იქეთ აქეთ წავით წამოვედი მაგრამ გითხარით რომ ძირითადში sa organizațiile să gîtreze visa obrepne de gîtres magram. Zalian schemat zucă am gămunat cu amibă. Zalian mat zucăbș. Bevri gămunat cu amibă romelit zaris. Dacă sau tu care gori cu sau bari cu an. Ert mușta cecroli vart vins. Iiscneni mașe. Natelașul isopici. Ert mușta de care adam trebuie copilul rasit trebuie mi-mar tăvene. Ert manet. Sad romel literatura și zai gîtret halcuies. Romel literatura și sad zai gîtret es. Rumen celălaltan zai gîtret es. Situbi rare. Să cartulul abilizat vin mugzat. Tu când ami suplebat, tu când gîndat, chelis suplebat și mișto. Amas teli cuvânt unde Daud ges. Cine da unde rada tăr unde David ges. Unde tu cuatru mam abilizul ienis. Adamiane bis. Chelis suplebat și care raines. Tan micare barșeiz lebu obraud. Zici, zălian beur cuvânt și așa te adamiane bis. Șvilis gaz de suplebat, șvilis artmen. Unde micar tu jachidan. Așa te adamiane. Amas tu na teli cuvânt as. Uchem zgonalunes. Es armud geneli am bebie. Batonem. Îi vei răzcte bătrâns, odată băși. Ha terminologie, îți la pară cu bine. Ar mod genului, chiar cu gasul, îți trebuie să la pară cu bine. Rău bedure băis, eș odcheuli atu, da, se manuri tura ce greule bivarta. Eclar, eș thamasie, cu bădă pe amas jobi ero hiat, gulspelat vela pară cu. Chiar s mosacle obastă, ai că tu cât ida pe răzcte cumelia de, așa ar fi thamasio, tike taket. Mă gîndcarit, am își sinde vîme orib. Cine tăs, chiar mecanismi, arari, mo picre bule. Să cuvânteșii rogurari, așa că part bilete vins gada ardo. Da, se gîmi vida, miscin, ar mai fi dat de atunci, ar mai fi sirgulim, im halk se dar nu bit, vitom, mohtar agat scăganeși, mere im halk mai ise ve gatsira, sviet gam sa hurdi, zero, didi ero, nuli potențial, scone piru neba, gatsires, mere igi ve halki, igi ve cum damo, domoi vane, ševarnadze, igi ve halk ma, ișova fulida sa șoie pizi, ševarnadze stan, mere ševarnadze gatsires, gada džubnen, S-a acașul tău, mere s-a acașul tău, gata, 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 Ivanișul tău, mere Ivanișul tău, gata, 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 gata,
თანამდებობა, ესე იგი, თანამდებობა კი არ ამაღლებს ადამიანს. ადამიანი ამაღლებს თანამდებობას. აი დააკვირდით, ადამიანი თანამდებობა არ ამაღლებს. Თუ შენ ძლიერი არ ხარ, შეიძლება გახდე პრეზიდენტი და დააჩიაო პრეზიდენტის პოსტი დააჩიაოს ქვეყანაში. Ratom იყო ამდენი ამბავი და rato unda ყველას დღეს პრეზიდენტობა და პრემიერ-მინისტრობა. Იმიტომ რომ ბევრი იმის პრეზიდენტობა თუ შეიძლება, ჩემი rato არ შეიძლება. Იმდენად გამორჩეული უნდა იყოს ადამიანი, რომელიც თანამდებობაზეა, რომ მასიურად მაინც ვერ ლაპარაკობდეს ხალხი, რომ ამის გამგებლობა როგორ შეიძლება, ამის მერობა როგორ შეიძლება, ამის გუბერნატორობა როგორ შეიძლება, ამის მინისტრობა როგორ შეიძლება, ამის პრეზიდენტობა როგორ შეიძლება, ამის დეპუტატობა როგორ შეიძლება. საქართველო ხო გაიფსოვებია ამაზე ლაპარაკით. Ai zis că 80% ქალაქებში, რაიონებში მიაჩნია, რომ დებუტა ყველა თანამდებობის მიმართ არის დამოკიდებულება. Ეს კატასტროფაა. Და ვიმეორე, ჩვენ გვჭირდება ის ადამიანები, რომლებიც თანამდებობას ამაღლებენ. Თანამდებობით კი არ ამაღლდებიან. Იმდენად ძლიერი იქნებიან, რომ თანამდებობასაც კი გააძლიერებენ და მიუწვდომელს გახდიან ძალიან ბევრისთვის. Თანამდებობა იმდენად დააპატარავეს, დააჩიავეს, რომ დღეს რეალურად მისი ოჯახის წევრებსაც კი უჩნდება სურვილი, რომ გახდნენ მინისტრები, დეპუტატები, პრეზიდენტები, რაღაც. Და ფიქრობენ, რომ თუ ჩემ მეერთხელ მითხრა ერთმა პიროვნება, მე იმ ხელისუფლებას აუთხა, სადაც ჩემი შვილია დეპუტატიო. Ეს რეალური იმაზე ვლაპარაკობ ეხლა, ნუ მომთხოვთ ეხლა იმას, რომ ვის ეხება ეს, მაგრამ ის გულწრფელი იყო ის კაცი, გულწრფელი. Და არც მის შვილს აყენებდა შეურაცხყოფას. Არც მას არ უნდოდაო ესე თქვა, მაგრამ რა, უბრალოდ იყო თავისთვის ბიზნესში და უძახეს მოთხოვეს რაღაცა, მასაც გაუჩნდა სურვილი, თქვა რომ თუ არ წავედი ეხლა და გამანადგურებენ ამ ბიზნესს, ამართვენ ყველაფერს, და წავიდა ამ იმაში. Და დღეს ნახე პიროვნება, რომ მას მითხრა, რომ ჩუმად მელაპარაკება და მეუბნება, რომ ისე დიდ პატივს ვერ წარმოიდგენო, მაგრამ მე ეს არჩევნებში სხვას უჭერდი მხარსო და თუ შეიძლებაო, რომ აი სხვა ტელეფონს მოგცემო და იმ ტელეფონზე არ დამირეკო, ნუ რა, აი ეს ქვეყანაა ბატონებო. Სხვა ტელეფონზე დამირეკეო, მითხრა, ან სხვა ნომრით დამირეკეო, იმიტომ რომ დამყვებიანო უკანონო ბათვალიერებენ, მე ვერ გეტყვით რა დამყვებიანო ბათვალიერებენ. თავისთავად ადამიანს ეს აზრი რომ უჩნდება, ეს ქვეყანა აღარ არის უკვე. ეს ძალიან ცუდი მდგომარეობა, ძალიან ცუდი. აგერ ბატონ ტარიელ ხარხელაურთან ვიყავით, ხო? ვერავისაც ცუც ვერ ათქმევინებ, მაგრამ იყო ის თამაზ მეჭიაურს უჭერდა მხარს, ხო? და თამაზ მეჭიაურიო არისო უგულო კაცი, გულიანი კაცი იყო, ბევრი გაუკეთა. იქაც ნახეთ ხალხმა გვითხრა ქუჩაში, რომ შემოიყვანესო თამაზ მეჭიაურის დროს გაზი და ამათ ის ვერ დადგესო აღმრიცხველები და გაზი შემოყვანილია და არ მშოვოს, იმიტომ რომ აღმრიცხველებია. ამდენი ხნის წინ გარდაიცვალა და ბატონი თამაზი 2 თუ 3 წელია გამგებელი აღარც იყო რა, ნუ ამ იმაში. მაგრამ იგივე ვკითხეთ, სარაიონში შენთან რო ტარიელ ხარხელაური ცხოვრობს ასეთი კაცი და ჭერიდან წყალი ჩამოდის და ნუ ასე მდგომარეობაშია და რაღაც, იმას ხარ გეუბნება ვინმე, რომ რაღაც მე რა თავის საკუთარ სახლებს ხო ილამაზებ და იკეთებთ. კაი, ამ ესეც გადავდოთ გვერდით გვერდზე, ხომ არ იმის გამო შეიძლება რომ ტარიელ ხარხელაურს უთხრა უარი, რომ თქვათ მეჭიაური დღევანდელი გამგებლის მოწინააღმდეგე იყო და მიჩენდა ვიღებ დარჩენებში მონაწილეობას, როდის უნდა დამთავრდეს ეს პოლიტიკური უკულტურობა ქვეყანაში? რა, შენ იმის მომხრე ხარ, შენ ამის მომხრე ხარ და შენ იმის. საქართველო უნდა გაერთიანდეს, ბატონებო, უნდა გაერთიანდეს და სხვა გამოსავალი ამ ქვეყანას არც აქვს და ყველა მხელი ამას უნდა შეუწყოს და არა იმას, რომ დავნაწევდეთ და ისევ ენ იმის ხარდამჭერი ხარ და ამიტომ შენ არ გელაპარაკები და ოცნება პრაქტიკულად თუ სხვა პარტიაში იყავი ან მხარი დაუჭირე, არც ელაპარაკება. ამ უნდა გადაგიბიროს და რაღაცა ისეთი კომპრომატი დადოს შენზე, რომ თუ ღალატებ გამოიტანოს. ახლა საკადრო პოლიტიკა როგორ ქონდა ოცნებას და არ ქონდა თავის დროზე ნაციონალურ მუშაობას და არც იმას ქონდა ეს აღორძინებას და არც ესე იგი არც მოქალაქეთა კავშირის ქონდა. მეცნიერებმა ახლა დაწერეს ეს, რაღაც ჩამოაყალიბეს სერიოზული პოსტულატები, სერიოზული პროგრამული დოკუმენტები ჩამოაყალიბეს. ეხლა მაინც დაუჭიროთ ხარი და ეხლა მაინც მივაქციოთ ყურადღება, რომ დამთავრდეს ეს იმის ტიხარ, ამის ტიხარ, ჩემი არა ხარ, მისი ხარ. მე არ ვიცი, არას დროს ეგეთი განწყობა არც ქონია, არც მექნება. და არ მინდა ხოლმე ამის ანალიზი გავაკეთო, ხოლმე პარტიებზე ხშირად ვამბობ, 12 ქალაქსა და რაიონში ორში იყო მოქალაქე და კავშირი გაერთიანებული, გამარჯვებული მეთქე და მე და მიხეილ სააკაშვილისა და ჟვანიას შორის. ამის გამო მოხდა პირველი კონფლიქტი. თუ თელ საქართველოში ვიგებთ, რატო არ ვიგებთ,
იმერეთში მით უფრო პირდაპირ მეუბნებოდნენ შენ ასეთი და თითქმის ლამის ყველაზე და ათი თავით ბალად გახარ ესე არ გინდაო მოკლა მე მეუბნებოდი რომ მე არც მოკლაკეთა კავშირი მინდა და არც სხვა მე მინდა რომ ხალხს კონდეს თავისუფალი იქაც აყალბებდნენ და იყვნენ ეს პარტიები რაღაცა საკეთებდნენ და ყველაფერში ყველაფერს ვერ წვდებოდი მაგრამ მე არ ვერეოდი ამ არჩევნებში და იმიტომ იყო რომ 10 ქალაქიდან და 10 რაიონიდან ორში იმარჯვებდნენ პროკურატურაში პრეზიდენტთან წერდნენ განცხადებებს რომ ესე იგი ნაციონალური მოძრაობის ისინი ყავს ირგვლივ და ხალხი ჩამოიყვანა სამეგრელოდან და ესე იგი ისიც კი დაწერეს რომ პროკურორი სამეგრელოდან პოლიციის უფროსი სამეგრელოდან ნუ იმით სასაცილო არ არის ორი უნივერსიტეტის რექტორი ერთი ბატონი არჩილკოსტევა იყო მეორე ბატონი მაგალითად ორი დიდი მეცნიერი ჩემთან ხუთი მოადგილე ხო ესე ჩემთან თანაშენ წევრიდან მოგვიდებდნენ აღმოჩნდა რომ ძირითადად მე არც მიმიქცევი ამისთვის ყურადღება მე არ მაინტერესებს ვინ სად რომელ კუთხეშია დაბადებული და ან ვიცი ვინ რომელი პარტიის წარმომადგენელი არის პროფესიონალი დამთავრდა მას მოწონს არ მოწონს ისა და არ არის ამაზე საუბარი არა როდემდე შეიძლება ლაპარაკი იმაზე რომ ხარ ოცნების წევრი ესე იგი წახვალწინ არა ხარ ოცნების წევრი ესე იგი ჯო იყო რა ქვია გენიოსი რო იყო ვერ გადადგა ნაბის წინ ასეთ პარტიას არცეც მომავალი არ აქვს ეს უნდა დაიმსხვრეს ამ ქვეყანაში მე არ მინდა რომ რაღაც ახლა კიდე უფრო მეტად გაგზელდეს ეს მე ძალიან შემაშფოთა ამ იმერაც გითხარით რომ აი ადამიანები რო წერს იმას რომ ჩემი ამ პარტიაში შესვლა მთელი ქართველი ხალხის დავალება ესე იგი უბრალოდ იმის მე რო წავიკითხე სულ ფიქრობ რომ აი როგორ უნდა მოგივიდეს აზრად ადამიანს რომ აი თქვა შენ რო რომელიმე პარტიაში შედიხარ აი იქ შენი შესვლა მთელი ქართველი ხალხის დავალება არის არ ვიცი რა გითხრათ ახლა ნუ აი ამას არ ვებრძოლოთ ეს ადამიანები არ გადავარჩინოთ თანაც ვიმეორებ კეთილგანწყობილი ვიყავი და მეგობარია შეიძლება უკვე წავიდე და მე ესეთ კომენტარი დავწერე იქ რომ რასაც ახლა ვლაპარაკობ დავწერე კომენტარი და მივწერე კიდევაც რომ მე არ ვისურვებდი მე სულ არ ვისურვებდი რომ შეერთებოდი მეთქი იმ ნაწილს იმიტომ რომ ვიცი ძალიან კარგად რა თამაშსაც და ვის თამაშსაც თამაშობენ ახლა იმისთან რაღაც გარკვეული გამოყოფიდან ტელევიზიას ოიყიდი უკვე ერთ თვეში და ორ თვეში და ვიცით ეს ტელევიზია და ეს აგებს გასაგებია უკვე რომ ეს რა ფულთან და ვის ფულთანაა დაკავშირებული დღეს საქართველოს ჭირდება სუფთა ძალები სუფთა ადამიანები შიშველ ხელებიანთა მოძრაობა რწმენის სინდისის გონების გულის ადამიანების მოძრაობა და არა ფულის ფულის უფლების ქვეყანა უნდა დასრულდეს ფული უნდა იყოს არა პოლიტიკაში არამედ ფული უნდა იყოს კულტურაში ხელოვნებაში განათლებაში მედიცინაში სოფელში ეკონომიკაში ბიზნესში ახალგაზრდობაში სადაც გნებავთ იქ გარდა პოლიტიკისა საქართველოს ფული არსად არ არის არის მხოლოდ პოლიტიკაში დღეს იმიტომ რომ ყველა გარბის ხელისუფლებისგან ყველა გარბის პოლიტიკისგან იმიტომ რომ იქ არის ფული სხვაგან აბსოლუტურად არაფერი არ არის არც ხელფასი არ არის ხშირად მიწევს ახლა ჩვენ პრობლემების გამო აი იუსტიციის სახლებში ნუ 40 ესე იგი 400 და 500 ლარი აქვს ესე იგი ხელფასი რომელიც დღედაღა მუშაობენ იქ აფთიაქში შეხვალ აფთიაქების ხელმძღვანელები ნუ ხელმძღვანელები ვინც ყავს წამლის ბიზნესში ვინც არიან მილიონერები და მილიარდერები გახდნენ და აბაკითხეთ ერთ იქ როგორია ხელფასი ისევია ბანკებში აი უბრალოდ მე როცა ვამბობ აი სისტემა თვითონ ისეთი რომ აი ეს სისტემა თუ არ შეიცვალა მართლის ეს სისტემა ეს არის ბატონყმური ეს არის აი ვიმეორებ ესე იგი აი ამას მომავალი არ აქვს არა მარტო თქვა მთელი ქვეყნის მასშტაბით ამას რაიონში და ასეთ მომავალი არ აქვს სასაცილო ეს განწყობა რომელიც არის კი ბატონო ჩვენ გვეუბნებიან რომ თქვენ ამ საუბრებით უმცირესობაში ხართ ჯობს უმცირესობაში ყოფნა და ჯეროდეს რასაც ამბობ ვიდრე აკეთებდე იმას რასაც არ რაც არ გიჯერა და იყო უმრავლესობაში დღეს 90% ვინც ხელისუფლებებშია უმრავლესობაში ვინც არიან არ ჯერათ რასაც აკეთებენ მაგრამ არიან უმრავლესობაში იმიტომ რომ ის მოწონთ ის კი არ მოწონთ რასაც აკეთებენ მაგრამ ის ადამიანები მოწონთ რომლებიც აკეთებენ იმას რაც არ მოწონთ ეს კატასტროფა ეს არ არის პოლიტიკა ეს არის დაქცევა ქვეყნის დანგრევა ქვეყნის საქართველოს ამ გზით მიდის არ ვარგეს უნდა შეიცვალოს ეს ყველაფერი აი ამიტომ შეხვედრები ამ ემიგრანტებთან ეს ძალიან დიდი მნიშვნელობის იქნება ძალიან დიდი მნიშვნელობის მე ახლა არ მინდა რომ ესე იგი რაღაც კიდე გაგზელდეს მაგრამ როგორც ესე იგი ვიყავით ცოტა გვიან დავიწყეთ და
tu ormuțul tiki gavi da kide, orsamțul cimina da vam tauro, da vam tauro imitron, se ghi cven, ovo tu smudimivat, it hulo, e unțul nebit, pat, mișnolovania, cven amisin, fonda saubar imazerum, se ghi sarsebu minimum tanda ca și rebit, se ghi șendgomi puncti, romelic acaris, nemuțelul, tkven, sahnzibu ca sebi sa grebulu. Rasnișnul se sahnzibu ca sebi sa grebulu. Esaris, ucminde si sa da unit aresis kadageba, romelic kahda tucueci, armatebul pernemši, da ucueti dan tabur nebulma, oriata sacelši i kadaga. Romdzalian berke aneši, kamustili adamianeviskan, romlepsac aruhalatniat kvetnistvis, hirseba, patiosneba, cesiereba, mamulișulebiarian, Asak e au soliduri da gamuțtile bat seriosului, am adamea nebis, nu da vkargav tisro gurs, am as haketeben uțkoeti zalian berke ganeșida, am adamea nebis gan, șeikna se alac, sapiehno ikne bez, da kato, sapiehno stavši dađi debis, se ghid, tavistava tisri, didi gamut mai gu, șeikna se alac, didi ertoba, nu tkva, psen kacta, rasac gneba, o čerehla, sahanzi po kacebi sagrebulu, sahanzi po kacebi, gamut mai ilija čavčeva zese kutne, sanu, samuz da hutme cels, otmo cels, Adamian, nu sunt heli supleba, arundat. Magram, am Adamian, act, zici, dres, zlieri, becebi, act, zlieri, gamustileba, azruneba, act, honieri, zici, cesiereba, patiosneba, se iares, șeinarciune, sam, ucesobit, sam se epokepșitski, șeinarciune, stavi cesiereba, am se tals, unau, krat, heli, zici, ase, dres, mestine, bat, academie, și am toalitul urebi, pe urinim, zdat, hutmet, iseti, Adamian, davina, hero. Ubedureba arom, kvetnis pirveli piri, am adamianeps, tfeși ertfel, urgeri, riat arteba, pir da pirisa televiziu ga dacemi. Amitom, rogor bzana, a ikadaga, patriarchma, rom ima da me, ovo desica kela gebit gera, me mind vinda da vinme sunda, ak ceria, cesi, rogor unam bohteses, čamu kalib bulia, rom kvetndeba, ragaz garkovli adamianeba ucerem hers, erteti pirveli vinciko, am sahanzibo kacebi sagrebuloši, Roca gamuțat de spirulă de patriarhul Rubzana, randenime pirunei batașoris, ertepti guram doceana șuri de asahe. Som. Eha, ți-ar mă gândi gândi, adică, anzuri cu mai șuri de asahe. Som. Eseni, hom, zi, martați, ratanam de guba undo da, traim, anzuri cu mai șuri, dat-o, parlamentarul, vedeți, am uite, hoi, că n-ar arăt, ce mi s-a cum am agra. Izerumul isuri, sadamian, ico, da, asetebi, me, dat-o, tkvi, Imazevin suge, zeca dama gudin. Imis gamoru, imis dres, raime propagandă. Arari, an dres, zalem, beurie, izeti adamian, romagram, ase helagevi, meminda dat kvengin da se arari. Tavisi cesi aus, unda moicono se skandatura, eklesia mac, heli sukleba mac, parlament mac, halkšic unda, elektron medija și unda ikos. E zalian seriozuli, șepa seba ikneba, da zalian mekanizmi, čamukali bebulie. Magra mi zhormuzdați samuțe cați, romeli ce i cribeba, sahence bucațe mi s-a grebulu aseti, mașin, patriarh mă bzanarom, is ogors paralelul im tauro base aresu, isin i cribebian, pida pirisa televiziu gadace mit midis mat șefedra, i hilaven eromnul, segi, eromnul im nici nu lobi sahit, spălea sahit, chiar i hilaven isin ogors, e hlahteba centralul, segi, arminda dava sahilo, Sagit trebuie da ridaiți ochii de osnebam, ca să sunt mașini, pirveli, canone, birami, lucra parachie, mica gaiki dus, argaiki dus, trebi, tare harhe la urmă, arbitra, teli trebi, urmuz da scade, otrmuz da scade, mețlit, tels, se ghim, zemut, tași, e putni cinelips, hes, nu normal vor ieh, vine, ițo da, e sa, hoarșe e libero, roța aset, gadați cu tine bas, ijeps, helisucleva, pirveli ricși, ai se cakit trebze, Romanii țari, dacă au și rebuli, tanați am o zdeert să sakit hisetie, avela sakit se practicul dat, pirveli gadați cu tine, eptet pirveli gadați cu tine, am să hanțe cu cațe mă unde e zero unul s-a tat pirua. Dar ce ni cam de unde ai fost, ne bismieri că li supal, vin ce am odis, că hanaș, pirveli și am erou s-a tat pirua, sunt dacă te vodus, am să hanțe cu cațe mi s-a grebulos, dar am mismier, da finanțebul, ara s-a întâlnit cu organizația, romelis mis duduc ze bucnaups, es ara pe sarizleva. Ai amitom, hedav, ce rogur, mecanisme ze picromeni, mecnierebi, iset mecanisme ze rom, heli supars, tavi supla, tamașe, sașoaleba, da ucleba, arcondes. Amitom, mare sa ceru, eronului doctrina, sa dați gațeri liicneva, ra, arșeid zleba, am cuvanaș. Da amitom, sa ceru, sahinze cu gațe mi s-a grebulu. Romelic, igribeba,
Omul pira și etcal de aga tsagit xihilavs khalki ispens am musazrebebs. Იწვევენ უგზავნიან გადაწყვეტილებებს ხელისუფლებას ხელისუფლება თუ არ გაითვალისწინებს შეუძლია არ გაითვალისწინოს მაგრამ ხალხი ხო ხედავს რა ურჩიეს ბრძენკაცებმა და რა არ გაითვალისწინა ხალხი რომ ხედავს რომ ბრძენკაცები კარგ რამეს ურჩევენ მაგრამ ხელისუფლება არ აითვალისწინებს იმ ხელისუფლებას აღარ აირჩევენ ამ პრინციპს სახელმწიფო კაცების საგრებულოს შექმნის პრინციპს უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს აი ეს მინდოდა დღეს რომ მეტყვა ჩვენ ვიწყებთ როგორც გითხარით რომ უკვე Ozi, am calakepsi sadatsari, gagzavnas, am madnierebis baratebit, me mimartav chems megobrebs, romlebits arian Facebook-ze, mimogmartav qvelas. Da me gitkharit upe roman kalakepsi es qelgan aris gantavsebuli, ak tseria roman kalakepsi tardeba, tu sadme tkho migachniat ro daematos, ki baton, davamatot, tu gamochtebian organizatorebi, me zalyan minda ro turkets kalakebidan, titmes qelgan vitsnobda, nu ar vitsi, ragats gamochtnen პიროვნებები რომლებიც ჩაუდგებიან სათავეში იმას რა ისევე როგორც ეს ფლორენციაში გააკეთეს და აი ღონიერი გუნდი შეიკრა ისევე როგორც ათენში რაღაც არნახული ერთობით ამზადებენ ამას ისევე როგორც თქვათ აი რომში თვითონ შემოგვეხმიანა ძალიან საინტერესო პიროვნება ბატონი ბეგი ნუ ისევე როგორც თქვათ შემოგვეხმიანენ ჩვენ და აი გუგუშინ საუბარი მქონდა სწორედ ბარში ძალიან საინტერესო პიროვნებებთან და დღეს აღარ ვაკონკრეტებ იმიტომ რომ Paris s-a inițiat eu jucătan, ce un pildă pe lista televiziunii gădat semit Davila paragepta, cu adevărat se cine băsă șoale bă, își ne zălean arg, ragat să gătse rusc tava zubinde, am bichari eru aseti, da interese bă, gamuicines, organizatorii bă, gamuicine, me minda utxo, xoila, ce un smegu bă, spisat spre bez gădat sema, rom gauciet recomandăci adamia nevs, cala kers aionev să gătse șerpe drebi unda igos, urciet, upe Graficii გამოქვეყნდება de barumen calacșe vikne, bi telefoane miniștne buli vikne, da u calacșe din ucii în tucăs me gubrebs, mă vidne am, se ghi am șefe drebze, i ce ne altmane tam, dialog vikne, i garari, vin mi vigața sa lați, o să ne bați au kit hosta as și în gomara, ce în perioadele ce emigrante mi smosa zrebe bi goa intereseps, im sa ghi trebdan, dacă au și rebi drumitați mi divar. Amitom, rați metim mova, i vigața am tua euro, meu mova, da, aset lozung, scamo uitan, tau suprema mi hei sa dum, cam uitan, etme, era problema aia. Mes mi-am imaginat rom, cei arapes arșoliste, arapes tavidan vei spusa zeba, când rom s-a chesti cepne, cven, es arari politicuri mudrova, es arari politicuri șefedrebi, es ari ovolta cartvelta, sakatulos șulta, da sakatulos megubarta, soprio congresi. Adamiani romeli sami politize ba, șeceba, mas elenairi adamianuri, da carguli, da is sakatulos și siketes verga aketes. Ჩვენ უნდა ვიყოს რაღაც საკითხი, რომელშიც ვართ პოლიტიკის გარეშე და პოლიტიკოსობის გარეშე. ასეთი საკითხია ის, რაც დაკავშირებულია ქვეყანაში დარჩენილ და ქვეყნიდან წასულთა ერთობასთან, ჩვენს უცხოელ მეგობრებთან, ჩვენს ერთობასთან, ერთიანობით რაღაც სერიოზული პროგრამის შემუშავებასთან. ჩვენ მოვდივართ ცივილიზაციის სათავეებიდან. ჩვენ მუდმივად ვიყავით ცივილიზაციის წვერვალზე. ჩვენ დღეს ძიმე სახიფათო კლდეზევართ და მწვერვალზე არავართ და აი ამიტომ დღეს გჭირდება ჩვენ სწორედ აი ასეთი დიდი შეკრა ერთობა და ვამბობ ხმამაღლა და დიდი მადლობა ბატონ ტარიელ ხარხელაურს ნახავთ იმას როგორ კარგად და მოსობულად თქვა ყველაფერი ის ჩვენ ვამბობთ რომ დღეს დაპირისპირება ცამდე მართალიც რომ იყო მე ვამბობ დაპირისპირება ცამდეც მართალი რომ იყო ეს ღალატია ქვეყნეს დღეს არის დრო როდესაც არ როგორც არასდროს ისია საჭირო ერთობა ბატონმა ტარიელ ხარხელაურმა თქვა რომ ბრძანისიაო დღეს დღევანდელი მდგომარეობა ჩვენი ბრძანისის ბრძოლაში ვართ წინ დიდგორი გობს ეს არ არის უბრალო შეფასებები ეს ნააზრევია სერიოზული კაცის რომელიც ბუნებისა და ბუნების კანონებით ბუნებითა და ბუნების კანონებით ცხოვრობს დიდი მადლობა ვიყოთ მაგრად ვთქვი და ვიმეორებ რომ კვირას ორშაბათს და სამშაბათს ჩვენ იმერეთიდან სამეგრელოდან და ალბათ აჭარიდან ვექნება ძალიან სერიოზული რეპორტაჟები ბატონი ერეკლე შონია მეცნიერთა კონგრესის სპიკერი ბატონი ვახში ჟვანია ბატონი გოჩა ცომფურაშვილი მეც ვიღებ მონაწილეობას ნუ არ გვაქვს უბრალოდ საშუალება მეც ჰქონდა რომ წამოსულიყო მაგრამ არ არის მეტის წასვლის საშუალება ჩვენ საშუალება იქნება ის რომ ყველა რაცა სერიოზული და ისეთ საქმიანი შეხვედრა იქნება ყველა პირდაპირი გადაცემით.
ვიყოთ მაგრამ დაუდგეთ ერთმანეთს გვერდით, შევეშველოთ ერთმანეთს. შევეშველოთ ერთმანეთს. შევეხინოთ ერთმანეთს. ერთმანეთთან შეშველებითა და შეხიდებით გადავარჩინოთ საქართველოს.